Pandemiis pic საქართველოში აპრილის ბოლოსკენ ელოდებიან. Ჯანდაცვის ministrma განაცხადა რომ თვის მეორე ნახევარში შესაძლოა დღეში მინიმუმ 50 ახალი პირი დაინფიცირდეს. Ამ ფონზე ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად კლინიკების სათანადო აღჭურვა რჩება. Ფორმულას ინფორმაციით სამედიცინო დაწესებულებაში რომელიც ცხელების მიმღები ცენტრია მედპერსონალი წუხს რომ არ აქვს საჭირო ინვენტარი და ვირუსის საწინააღმდეგო ეკიპირება. 14 ახალი შემთხვევა ერთ დღეში და ჯამში კორონავირუსი დაავადებული 131 პირი ამჟამად საქართველოში. Მათ შორის COVID-19 ლაბორატორიულად დაუდასტურდა ბოლნისის საველე ჰოსპიტალიდან გადმოყვანილ 19 წლის ორსულს და დედამის. Თვითიზოლაციაში ერთდროულად რამდენიმე კლინიკის მედპერსონალიც მიუხედავად იმისა, რომ სამ საეჭვო შემთხვევაში ექიმებს კორონავირუსზე დღის ბოლოს უარყოფითი პასუხი მოუვიდა. Ნინო ვარძელაშვილი მუშაობს თემაზე და გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში ბოლო დეტალებით ახალი სტატისტიკის შესახებ. Ნინო, პირდაპირ ეთერში. De ახალი stop COVID-19-ის მონაცემებით ამ დროისთვის საქართველოში დადასტურებულია 131 შემთხვევა COVID-ინფიცირების, ერთი შემთხვევა დაემატა დილის შემდეგ. Ამ შემთხვევებს ჯამში დღეს 14 შემთხვევა არის დადასტურებული COVID-19-ის და ეს ერთი შემთხვევა რომელიც დაემატა არის ბათუმიდან გადმოყვანილი 10 წლის მოზარდის დედა დაუდასტურდა მას COVID-ვირუსი, როგორც ვარაუდობდნენ მედიკოსები და მათ ჰქონდათ სომხეთში მოგზაურობის ისტორია. Რამდენიმე პაციენტის მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე. Ექიმები ამბობენ, რომ მათთან მიმდინარეობს ისე მუშაობა და არის დაკვირვების პროცესი. Დღეს, როგორც გითხარით, უკვე ფიქსირდება 131 შემთხვევა, 5000-ზე მეტი ადამიანი იმყოფება კარანტინში. Ერთი ახალი შემატებული პაციენტი, ეს არის იმ 10 წლის მოზარდის შოპელი, რომელსაც ჩვენ დღეს დაუდასტურეთ. Ჩვენ დღეს დღეს გავაკეთეთ 14 ტესტი დაახლოებით და ამ 14 ტესტიდან ამ ქალბატონთან არის შობელთან დადასტურებული შემთხვევა. Დანარჩენი ნეგატიური იყო ჩვენი ყოფილი პაციენტების მონიტორინგი რო ხდება PCR კვლევაზე, რამოდენიმე პაციენტთან უკვე ძალიან სუსტი კონცენტრაციით ისაზღვრება ვირუსი, რაც ნიშნავს, რომ ალბათ შემდგომ კვლევაზე უკვე მაგათანაც დადგება გამოჯამრთელება, ანუ ვირუსისგან გამოჯამრთელება. Სტრაფი ტესტი ნებისმიერი ინფექციის დროს, აი ვირუსული ჰეპატიტების ან კიდე სხვა ვირუსული დაავადებების დროს, სტრაფი ტესტები არის ეს სტრაფი ტესტია, რომელიც შემდგომში ითხოვს კონფირმაციას, ანუ დადასტურებას. Epidafetkhebis sashis zonashi gadavida akhla sakartvelo rogorc dges tkva jandatsis ministrma da Tikaradze elodeba rom shemtkhovebi moimateps drostan dakavshirobit imetom rom ramdenime shemtkhovashi atamde shemtkhovashi utsnobia dainfitsirebis tsqaro amis paralelurat klinikebshi mimdinareob saobari imasan dakavshirobit rom tskhelebis tsentrebi romlebits sheikna ar uzrunvelqobs da aritsavs medikosebs da magalia mati dainfitsirebis riskits amaze ghiat jerjerobit medikosebi ar saobro în discuția rom მიმდინარეობს ეს დღეს დაადასტურა პატაიმნაძემაც და მან მოუწოდა მედიკოსებს რომ მეტი პასუხისმგებლობა გამოიჩინონ საკუთარი პროფესიის მიმართ. Მაგალითად ერთ-ერთ სამედიცინო ცენტრიდან დღეს ფორმულას დაუკავშირდა ორი სხვადასხვა წყარო და ამის შესახებ ჩვენ მოგვითხრობთ სიუჟეტში და ორი მათგანი წუხდა იმაზე რომ მედიკოსები არ არიან დაცულები, აღჭურვილობა არის არასაკმარისი და ამ აღჭურვილობას კლინიკები ინახავენ იმ პიკური პერიოდისთვის რომელიც ჯერჯერობით საქართველოში არ დამდგარა, თუმცა რადგან არის შიდა გავრცელება დაწყებული, პაციენტების მიმართვიანობის დროს მათი დაინფიცირების რისკიც შესაბამისად იზრდება. 27-ში ბრძანდებოდა მორიგე. მორიგეობის შემდეგ თავი იგზნო რაღაც შეუძლოთ, დატოვა მორიგეობა, წავიდა თვითიზოლაციაში. კავკასიის მედიცინის ცენტრისა და ამდელ ჰოსპიტალის გადაუდებელი განყოფილების ექიმს კორონავირუსი არ დაუდასტურდა. მან საეჭვო სიმპტომებით თბილისის ინფექციურ საავადმყოფოს გუშინ მიმართა, სადაც სტრაფი ტესტი გაუკეთეს. ტესტმა აჩვენა, რომ ექიმს COVID-19 ჰქონდა. მედიკოსი თვითიზოლაციაში კლინიკაში მორიგეობის შემდეგ გადავიდა. თავი შეუძლოთ 27 მარტს გადაუდებელი დახმარების განყოფილებაში. Მუშაობის დროს იგრძნო. Ჰქონდა ტემპერატურაც. Ყველა იდენტიფიცირებულია, ვინც მორიგეობდა და ყველა თვითიზოლაციაშია უკვე გაშვებული. Პაციენტების იდენტიფიცირება ხდება, მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებ.
გადაუდებელ განყოფილებაში მორიგე ექიმი სრული დაცვით შედის პაციენტთან და ხდება კონტაქტი სრული ეკიპირებით. ჩვენთან ბოლო მორიგეობა უწევდა 24 რიცხვში, იმის მერე მორიგეობა არ ქორია. ჩვენ კლინიკაში რომელიმე პაციენტს რო დადასტურებოდა ესეთი შემთხვევა ამ ეტაპისთვის ჩვენ არ ქონია. Კავკასიის მედიცინის ცენტრის მედპერსონალის ნაწილი ჯამში 12 პირი თვითიზოლაციაში აგრძელებს დაკვირვებას. მათ შორის არიან ექიმები და მედდები. ამავე კლინიკაში ერთი კვირის წინ COVID-19 ერთ-ერთ პაციენტსაც დაუდგინეს. ფორმულა ნიუსის ინფორმაციით პაციენტი სამგზაურო ისტორიით კორონავირუსზე ახლობელ ექიმთან იყო და მას სამედიცინო მომსახურება ისე გაუწიეს, რომ კორონავირუსზე არ გადაამოწმეს. ჩაუტარეს ანალიზები და შეხება ჰქონდა მედპერსონალთან. Ერთ-ერთ პაციენტს ხომ დაუდასტურდა? ამასთან საერთოდ შეხება არ ჰქონია ამ ექიმს. მაგრამ სხვა ექიმთან ვისთანაც ჰქონდა შეხება იმ პაციენტს? არავის არ დაუდასტურა და არც ხო. თვითიზოლაციაში ხო არიან ახლა ეს ადამიანები? არის ორი ადამიანი თვითიზოლაციაში. კავკასიის მედიცინის ცენტრი ცხელების მიმღები ერთ-ერთი ცენტრია, თუმცა აქ დღეს არც ერთი პაციენტი იყო. ფორმულას წყარო კლინიკიდან უყვება, რომ მედიკოსები კლინიკაში თავსდაცვლად არ გრძნობენ. არ აქვთ საჭირო ინვენტარი, ვირუსის საწინააღმდეგო ეკიპირება. ფიქრობენ, რომ დაინფიცირების მაღალი რისკია. ფორმულა ნიუსმა ეს ინფორმაცია ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი წყაროსგან მიიღო, ორივე მათგანი კლინიკის თანამშრომელია. კავკასიის მედიცინის ცენტრი ინფორმაციას უარყოფს. ბრალდებების შემდეგ კლინიკის ადმინისტრაციამ იმის დამადასტურებლად, რომ მედიკოსები აღჭურვილები არიან, ვიდეოკამერები ტერიტორიაზე შეუშვა. კავკასიის მედიცინის ცენტრში ემერჯენსის განყოფილების ექიმს დაუდგინდა სწრაფი ტესტით კორონავირუსი და ჩვენს კლინიკაში არანაირ ზომებს არ იღებენ. ამბობენ, რომ ყველაფერი კარგად არის და თანამშრომლებს საფრთხის ქვეშ გვაყენებენ. ასეთი ინფორმაცია გავრცელდა, რომ ერთ-ერთმა თანამშრომელმა ექიმმა თავისი უცხოეთიდან ჩამოსული ახლობელი მიიყვანა ანალიზების სასაღებად, რომელსაც კორონავირუსი ჰქონდა დადასტურებული და სიცხეც კი არ გააზომინა შესასვლელში. ფიქრობ, რომ ამ პაციენტისგან გადაედებოდა ექიმსაც. დეზინფექცია გააკეთეს და გვითხრეს, რომ საშიში არაფერია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გამოვლინდა შემთხვევა. Კიდევ ერთი მედიკოსი გადასტეს დღეს COVID-19-ზე. ვირუსი არც მას დაუდასტურდა. თუმცა ინგოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკის სამი ექიმი ამ დრომდე თვითიზოლაციაში იმყოფება. აქედან ერთი სიცხით გუშინ კლინიკაში გადაიყვანეს და კორონავირუსზე ტესტი ჩაუტარეს. მიზეზი ამ შემთხვევაში დაინფიცირებული პაციენტი გახდა. ამბულატორიული მკურნალობისთვის COVID-ინფიცირებულმა კლინიკას ერთი კვირის წინ მიმართა, რის შემდეგაც ვირუსი დაუდასტურდა. Სამი თანამშრომელი, რომელთაც ჰქონდათ კონტაქტი ამ პაციენტთან, გადაყვანილი იქნა თვითიზოლაციის რეჟიმში, მიუხედავად იმისა, რომ კონტაქტის მომენტში იყო დაცული უსაფრთხოების ყველა ნორმა. ორი ექიმის მდგომარეობა დღემდე არის აბსოლუტურად ნორმალური, არანაირი სიმპტომები არ აღინიშნება და განაგრძობენ თვითიზოლაციის რეჟიმს. ერთ-ერთ თანამშრომელს, რომელმაც მოახდინა პაციენტის დარეგისტრირება, აღინიშნა გუშინ საღამოს ტემპერატურა. COVID-19 დღეს ყველაზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა. მათ შორისაა ბოლნისის საველე ჰოსპიტალიდან გადმოყვანილი 19 წლის ორსული დედასთან ერთად. მათი მდგომარეობა სტაბილურია. ეს ორსულის დაინფიცირების მეორე შემთხვევაა საქართველოში. პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მოთავსებული 62 წლის ინფიცირებული ქალი, რომლის მდგომარეობაც კრიტიკულად მძიმე იყო, დღეს თერაპიის განყოფილებაში გადაიყვანეს და უკვე სტაბილურად ფასდება. ამ ეტაპზე კლინიკაში წევს 79 პაციენტი, ყავს 22 ინფიცირებული შემთხვევა. რაც შეეხება ორსულს, ყავს ორი ორსული ქალბატონი, მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია, როგორც დედის, ისე ნაყოფის. ჯანდაცვის მინისტრი პანდემიის აფეთქებას საქართველოში აპრილის მეორე ნახევრიდან ვარაუდობს. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, შიდა გადაცემის დაფიქსირებასთან ერთად გაიზრდება დაინფიცირებულების რაოდენობაც. ამ დროისთვის დაინფიცირების წყარო 10 შემთხვევაში არ არის დადგენილი. დაახლოებით 10 აპრილამდე სიტუაცია იქნებოდა მზარდი, მაგრამ კონტროლირებადი. ჩვენ მივყვებით იმ ჩვენს დადებულ გეგმას და სიტუაცია დღეს მაინც კონტროლირებადია. ვინაიდან ამ 10 პაციენტიდან ძირითადის კონტაქტები ჩვენი ეპიდემიოლოგების მხრიდან არის დადგენილი და მათი უმეტესობა არის ან უკვე ცნობილი კლასტერებიდან, ან იმ საკარანტინო ზონებიდან, რომლებშიც არიან განთავსებული ჩვენი პაციენტები. პიკურ სტადიას შეიძლება ველოდეთ აპრილის მეორე ნახევრიდან, იმის მიხედვით, თუ რამდენად ეფექტური იქნება მენეჯმენტი.
სამედიცინო დაწესებულებებში მედ პერსონალის ეკიპირება საქართველოსთვის კორონავირუსის პირობებში კიდევ ერთი რთული გამოწვევა იქნება. Მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ რაოდენობა შეზღუდულია და კლინიკები ეკიპირებებს პიკისთვის ინახავენ. ჯანდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ სახელმწიფო კლინიკებს მოამარაგებენ ინვენტარით, კერძო კლინიკებს კი ამაზე ზრუნვა თავად მოუწევს. Თითქმის ყველა დიდი ქალაქის შესასვლელში დგას როგორც საპატრულო პოლიცია, ასევე სპეციალური სამსახურები, რომლებიც მოქალაქეებს უმოწმებენ ტემპერატურას და თუ ტემპერატურა მათ დაუფიქსირდებათ 37-ზე მეტი, მაშინ გადაყავთ სპეციალურ ცხელების ცენტრებში. ასეთი ცხელების ცენტრები არის გახსნილი როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო კლინიკებში. Მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს 130 დაინფიცირებულს შორის იყო 7 ეროვნული ბანკის თანამშრომელი. ისინი მუშაობდნენ ეროვნული ბანკის საცავში, რომელიც დღეს იყო დაკეტილი და დაინფიცირების წყაროს რაც შეეხება, ამის შესახებ დღეს ეროვნულ ბანკს საკუთარ განცხადებაში არ უსაუბრია და გავრცელდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა ეს ყოფილიყო ფულით კუპიურებით დაინფიცირების კიდევ ერთი შემთხვევა. Მადლობა ნინო, თემაზე ნინო ვარძელაშვილი საუბრობდა.